მას ბევრი ზედმეტსახელი აქვს: პრეზიდენტის პირადი ბიზნესმენი, პრეზიდენტის მოლარე, პრეზიდენტის კარის ბიზნესმენი, პრეზიდენტის ჯიბე, ლენინი, დოდიგა. სხვათა შორის ეს უკანასკნელი რუსული კრიმინალური ლექსიკონის მიხედვით პატარა ბიჭს ნიშნავს. მას არავინ იცნობს. ხშირად არც ჟურნალისტებს და არც პოლიტიკოსებს წარმოდგენა არ აქვთ ვიზე საუბრობენ, მას ხან გიას, ხან მერაბს, ხან ლევანს ეძახიან. ის სარგებლობს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მომსახურებით. ვარჯიშობს ქორთიერთ მერიოტის სავარჯიშო დარბაზში. დაყოფა პრეზიდენტს საზღვარგარეთის ვიზიტების დროს. არ აქვს ოფისი, სადაც მუდამ იქნება. არ უყვარს ფოტოები. არ ჩნდება არც ერთ ვიდეოკადრში. მას სახეზე უახლოესი გარემოცვის გარდა ფაქტობრივად არავინ იცნობს. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ელიტურ კორუფციასთან დაკავშირებით მისი გვარი ყველაზე ხშირად ხსენებადი იყო. ჩვენ შევეცადეთ მასზე ყველაფერი მოგვეგროვებინა და თქვენთვის მხოლოდ ერთდროულად რამდენიმე წყაროსთან გადამოწმებული ინფორმაცია შემოგვეთავაზებინა. მასზე ღიად სატელევიზიო ეთერში არავინ საუბრობს. ის კანონიერ ქურდებთან მეგობრობს. შარანგიების აფხაზური საგა ანატომიაში. დღეს როგორ გონიათ სააკაშვილის ოჯახის ქონების კაპიტალიზაცია რა ციფრებში გამოიხატება? რამდენიმე მილიარდით. სააკაშვილის ოჯახს აქვს რამდენიმე მილიარდი? ის მითქმა მოთქვა რკინიგზაზე. რაც იყო აქამდე. ხო დავარწმუნდით, რომ ჩვეულებრივი ბლეფი აღმოჩნდა, მაგრამ რკინიგზის მესაკუთრე აღარ არის სახელმწიფო, არის ვიღაც კომპანია. იქნებ ფაქტებით ვისაუბროთ. ეს კომპანია ეკუთვნის რეზო შარანგიას, რომელიც არის სააკაშვილის კარის ბიზნესმენი. კომპანია ბილაინი 59%, 59 არა უგაცებოთ, 40% ეკუთვნის სააკაშვილს. კომპანია რუსთავი 2 ასევე ეკუთვნის სააკაშვილს. საქართველოს რკინიგზა, ლიბერტი ბანკი, საქართველოს ბანკი, კავკასიუს ონლაინი, თბილისის წყალი, დეზერტირების ბაზრის ტერიტორია, ქართული სოკარი, სახალხო აფთიაქი, თბილისი ცენტრალი, ძველ თბილისში რიღეს ტერიტორია, მობილური კავშირის კომპანია ბილაინი, საქართველოს ლატარიის კომპანია, ნუგეში, GMC-ის რესტორნების ქსელი, რესტორანი ქალაქური, რესტორანი მატროშკა, რესტორანი ურბაკა, რესტორნების შემოიხედა გენაცვალეს ქსელი, იაპონური რესტორანი, ძველი სახლი, სიტი პარკი, თბილისის ტაქსი, სამარშრუტო ტაქსები, ბათუმის ინტურისტი. რთულია ჩემთვისაც და ალბათ თქვენთვისაც იმის დაჯერება, რომ ამ ყველა ობიექტის არსებობა ერთი კონკრეტული გვარის ისტორიას უკავშირდება. თუმცა როგორც ჩვენი წყარო იტყობინება, აქ საქმე არა მხოლოდ ერთ გვართან, არამედ ერთ მთლიან კლანთან გვაქვს. ხოლო ვინ დგას ამ რთული თანწყობის ფინანსური პირამიდის თავში, ამის გამოცნობა კი ალბათ რთული არ უნდა იყოს. შარანგიები. მამა ლორენცო შარანგია, შვილები მერაბ შარანგია, რეზო შარანგია, ლევან შარანგია, შოთა შარანგია. მიხეილ სააკაშვილის და შარანგიების დაახლოება სააკაშვილის კიევში ცხოვრების დროს დაიწყო. მისი უახლოესი მეგობარი და ჯგუფელი, ვისთანაც ის ცხოვრობდა, გახლდათ ვინმე გია ყარამანიშვილი, რომლის დაც ნატა ყარამანიშვილი გახლავთ რევაზ შარანგიას მეუღლე. შარანგიები მამის კომუნისტური წარსულის და მოსკოვში ქართული კრიმინალური კლანის წყალობით აფხაზეთიდან წამოსვლის შემდეგ მალევე დადგნენ ფეხზე. მოსკოვში ლორენცო შარანგიაზე რეგისტრირებული კომპანიის საქმიანობაში მითითებულია საცალო ვაჭრობა, საშუამავლო მომსახურება ქონების შეძენა გაყიდვის დროს, რეკლამა, წარმომადგენლობითი მომსახურება, რაც უზრავი ქონების შეძენისას ინფორმაციით უზრუნველყოფას გულისხმობს. ისევ მოსკოვი. ამჯერად სხვა კომპანიის დირექტორად მერაბ ლორენცოზე შარანგია სახელდება. რაც შეეხება საქმიანობას, ის საკმაოდ მრავალფეროვანია და სპეციალიზირებული ტექნიკის შეძენა, მონტაჟიდან დაწყებული სატრანსპორტო გადაზიდვებით დამთავრებული ყველაფერს მოიცავს. მოგვიანებით ისევ მოსკოვში უკვე ჩნდება სხვა კომპანია, რომლის აქციონერთა სიაში ქართული საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი გვარები გვხვდება. ნავთობ კომპანია გეინ ოილის აქციონერები არიან ბუთა, იგივე რეზო სოსოს ძე ელიავა, ხვიჩა გუდოსძე მაკაცარია, რევაზ ლორენცოსძე შარანგია. ელიავა მაკაცარია შარანგიას მოსკოვში ასევე ჰქონდათ სარესტორნო, სათამაშო, სატრანსპორტო და სამშენებლო ბიზნესი. მაგრამ ყველასთვის ცნობილია, რომ მოსკოვში ახლაც და მაშინაც კანონიერი ქურდების ქოლგის გარეშე ამ სახის ბიზნესის კეთება არავის შეეძლო. სწორედ აქ იკვეთება ბიზნესის, კანონიერი ქურდების და ჩვენი ხელისუფლების გზები. Лаша Шошонашвили по кличке Руставский Лаша, ему грузинскими ворами Тариелом Аниани и Мирабом Джедгвиладзе было предъявлено то, что он слишком увлекается коммерцией и не соответствует по своему поведению, по своему образу жизни статусу вора. В апреле 2008 года Аниани и Джангвеладзе собирают воровскую сходку. где заочно приостанавливают воровские полномочия Лаши Руставского. Приостановить вора по уголовным правилам означает, что Лаша, пока конфликт не разрешится, лишается воровского сана. В ответ Лаша, получив одобрение легендарного вора в законе деда Хасана и Япончика, лишает воровской короны Тариэла и Мираба. რევაზ შარანგია საინფორმაციო წყაროებში დასახელებულია კანონიერი ქურდის მერაბ ჯანგველაძის ბიზნეს პარტნიორად და მეგობრად. ეს ის ჯანგველაძეა, რომელსაც ასევე კანონიერი ქურდის იაპონჩიკას მკვლელობა ედება ბრალად. ჯანგველაძე ავტორიტეტის ტარიელ ონიანის მარჯვენა ხელად სახელდება. აქვე ისიც ხდება ცნობილი, რომ ავტორიტეტები ძმები მერაბ და ლევან ჯანგველაძეები რევაზ შარანგიას ოფიციალური ბიზნეს პარტნიორის ხვიჩა მაკაცარიას ცოლის ბიძები არიან. ტარიელ ონიანი ჯანგველაძეებს, ჯანგველაძეები მაკაცარიას, მაკაცარია კი თავის მხრივ მოსკოვში შარანგიების ბიზნესი ინახავდა. ტარიელ ონიანის და პრეზიდენტ სააკაშვილის ახლო ურთიერთობებზე პრესაში არაერთხელ გასულა ინფორმაცია. შესაბამისად, შარანგიები სააკაშვილის ჯგუფელ ყარამანიშვილის გარდა საქართველოს პირველ პირთან მეორე და არანაკლებ საიმედო შუამავალს ონიანს პოულობენ. ეს ყველაფერი უკვე 2003 წელს ხდება. სწორედ ტარიელ ონიანის ხელშეწყობით ხვიჩა მაკაცარია ვარდების რევოლუციის ერთ-ერთ დამფინანსებლად სახელდება, რაც უკვე მოგვიანებით კრიმინალური ავტორიტეტ ძმებ ჯანგველაძეებისთვის ხელშეუხებლობის ქართული იმუნიტეტის მიზეზიც ხდება. თავის მხრივ ჯანგველაძეების და სააკაშვილის ნდობის ხარისხს ის ფაქტიც ადასტურებს, რომ უკრაინაში 2010 წელს გამართულ არჩევნებზე ქართველი დამკვირვებლების სიაში დათა ახალაიასთან და გივი თარგამაძესთან ერთად ლევან ჯანგველაძის გვარიც შეხვდა. მაკაცარიასთან ერთად საინფორმაციო წყაროები ვარდების რევოლუციის დამფინანსებლად და ამ ბიზნეს ჯგუფის მთავარ საყრდენად სწორედ რევაზ შარანგიას, იგივე დოდიკას ასახელებენ. რეზო შარანგიას უცნობი, მაგრამ ხმაურიანი ბიზნეს ისტორია საქართველოს რკინიგზის გაყიდვის თემით იწყება. მილიარდნახევრიანი კაპიტალის მქონე რკინიგზის სავარაუდო მყიდველად უკვე რამდენიმე წელია რეზო შარანგია სახელდება. თუმცა როგორც ანატომიის წყაროებიდანვე ირკვევა, რკინიგზის გადაზიდვები მას ფაქტობრივ სარგებლობაში უკვე გადაცემული აქვს, რაც თავის მხრივ კომპანია სოკარსაც უკავშირდება, რომლისთვისაც გადაზიდვებს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, მაგრამ აქ მეორე პოლიტიკური მხარეც არსებობს. აგვისტოს შემდეგ ერთმანეთს რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა დაემთხვა. კერძოდ, რუსეთის სააქციო საზოგადოება როსიისკიე ჟელეზნე დაროგის მიერ სომხეთის რკინიგზის მართვის უფლებით აღება და იქ სამხრეთ კავკასიის რკინიგზის დაფუძნება. აგრეთვე საქართველოს რკინიგზის აფხაზეთის მონაკვეთის აღდგენითი სამუშაოები და ბოლოს აგვისტოს ომის დამთავრებისთანავე რუსეთის განცხადება ვლადიკავკაზსა და ცხინვალს შორის სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობის შესახებ. ცხადია, ამ უკანასკნელის მშენებლობას არანაირი ეკონომიკური მნიშვნელობა არ ექნება, თუ იგი არ შეუერთდება გორი-ნიქოზის სარკინიგზო მონაკვეთს. იდეაში კი რუსული გეგმა ერთიანი სამხრეთ კავკასიის რკინიგზის შექმნას გულისხმობს. ყოველივე ეს აშკარად მიუთითებს, რომ რუსეთისთვის უმნიშვნელოვანესია საქართველოს რკინიგზის ხელში ჩაგდება. ამდენად საქართველოს მიერ რკინიგზის გასხვისების ნებისმიერი მცდელობა არა მხოლოდ პრივატიზაცია, არამედ მართვის უფლების გადაცემაც კი რუსეთის სახელმწიფოსთვის მისი პირდაპირი გადაცემის ტოლფასი იქნება. 2 მილიარდიანი კრედიტის სანაცვლოდ მართვაში აფხაზეთის რკინიგზაც აიღო, რომლის ერთ-ერთი მიზანი რკინიგზის ბათუმის პორტამდე მიყვანაა, რაც ანალიტიკოსების ცნობით ყველაზე მეტად სააკაშვილის თითქმის ბიზნეს პარტნიორს რევაზ შარანგიას აწყობს, რომელიც თავის მხრივ ქართული რკინიგზის ფაქტობრივ მმართველად სახელდება. ნათესაური კავშირების გარდა შარანგიას ბაღავშთან ურთიერთობას მათი ერთობლივი მფარველი რუსი ოლიგარქების კლანიც აიძულებს. ცნობილი ხდება, რომ სწორედ ბაღავშის და რუსული ბიზნესის გარანტიების დახმარებით შარანგია არ ერიდება საკუთარი ფულის აფხაზეთის საკურორტო ზონაში ჩადებას. აქვე ერთმანეთს უკავშირებენ აფხაზურ მობილურ კომპანია ამობაილს და ბილაინს, რომლის ერთ-ერთი მმართველი და მეწილე ასევე შარანგიაა. აფხაზურმა ფიჭურმა კომპანიამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქმედების უფლება თბილისში მოქმედი ხელისუფლების პირობებში მოიპოვა. მობიტელთან და ბილაინთან დაკავშირებით, როგორც ნაციონალური ხელისუფლების ერთ-ერთი ყოფილი წევრი აცხადებს, ზედარგოლშიც კი შეიქმნა დაპირისპირება. საზოგადოების დიდ ნაწილს ახსოვს კახა ბენდუქიძესა და დიმიტრი ქიტოშვილს შორის წარმოშობილი ღია უთანხმოება დღევანდელი ბილაინისთვის სიხშირის აღდგენასთან დაკავშირებით. წლებირი წყაროდან ცნობილი ხდება, რომ რევაზ შარანგიამ ქიტოშვილისგან აღნიშნული სიხშირე 9 მილიონად მოიპოვა. აფხაზეთში კი ამობაილის ზედამხედველად ბაღავშის შვილი სახელდება. ბილაინის წარმომადგენლობითი კომპანიის მობიტელის 51% კი ერთმნიშვნელოვნად რუსულმა კომპანია ვიმპელკომმა 12 მილიონ დოლარად შეიძინა, რაც შარანგიას ბიზნესის რუსული ინტერესის კიდევ ერთი შტრიხია. ფაქტია, რომ სააკაშვილი აფხაზებთან, როდესაც ეს საქმე ფულს ეხება, საერთო ენასაც და კაცსაც ადვილად ბოულობს. შესაძლებელია ამიტომაც 2008 წელს რუსულ-ქართული ომის დაწყებამდე შარანგიამ დაგეგმილი საბრძოლო ღონისძიებების შესახებ უფრო ადრე იცოდა, ვიდრე საქართველოს ელჩმა რუსეთის ფედერაციაში. ანუ რა არის იდეა მოსკოვის ისტორიის? ძალიან მარტივ პრეისტორიას გეტყვით, ესე იგი, საქართველოს საკონსულო რაღაც მახინაციებით, საკონსულო შენობა რაღაც მახინაციებით ხელში ჩაიგდო თავის დროზე შარანგიებმა. ეს ხდება 10-12 წლის წინა პერიოდში. 10 წლის შევარდნაძის პერიოდისა და გარდამავალ პერიოდში მათ ჩაიგდეს ხელში ეს შენობა, რომელშიც განთავსებული იყო საკონსულო. შემდგომ მათ ამ შენობის გაყიდვის გზით, ან ამ შენობიდან საკონსულოს გაშვების გზით, მათ ჰქონდათ სურვილი, რომ აქ, ასე ვთქვათ, გაეკაპიტალიზირებინათ ეს შენობა. ეს შენობა არის ორსართულიანი ძველი შენობა, მაგრამ მოსკოვის ყველაზე ძვირ საამშენებლო თუ ყველაზე ძვირ რაიონში განთავსებული. ეს იყო მათი სურვილი. მათ ეს სურვილი, ამ სურვილის განხორციელება ძალიან ინტენსიურად დაიწყეს 2008 წელს ჩემი ელჩად მოსვლის პერიოდში. საინტერესო რა არის ამ ისტორიაში? როცა მე გაუწიე ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა ამ თემას და არა იმის გამო, რომ ვთქვათ, მე ვფიქრობდი, რომ ისინი ვთქვათ, არასამართლიან მოთხოვნას აყენებდნენ, არამედ იმის გამო, რომ ფაქტიურად ეს მოქმედება და ეს მოთხოვნა, მათ შორის სააკაშვილისა და მერაბიშვილის მხრიდან მოთხოვნა, რომ შესრულებულიყო, ფაქტიურად პარალიზებული იქნებოდა საქართველოს საელჩოს და საკონსულოც და უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით. როცა მე მათ შევთავაზე თანამონაწილეობა ამ პროექტის გადაწყვეტაში, მათ შორის ჩემი საკუთარი ფულით მე მზად ვიყავი და შევთავაზე შარანგიას, რომ მე თვითონ ჩავერთვები პროცესში, რომ ჩვენ მოვძებნოთ სხვა შენობა მოსკოვში მათთან ერთად და მზადთა ვარ ავწიო ჩემი ფინანსებით, მათ ფინანსებთან ერთად პარიტეტულად ავწიოთ და ვიყიდოთ ახალი შენობა საელჩოსათვის, რომელსაც ლიზინგით გადავცემთ საკონსულოს, გარკვეული განვადებით გადავცემთ საკონსულოს. ის თანახმა იყო ამ წინადადებაზე. მე რამდენიმე დროის განმავლობაში მათ ბროკერებთან ერთად მოსკოვში ვეძებდი საკონსულოსათვის შენობას. როცა ვიპოვეთ შენობა, აღმოჩნდა, რომ ბევრად უფრო რთულია იმის გამო, რომ არსებობს სპეციალური ბიუროკრატიული მექანიზმები, მიიღო თანხმობა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპეციალური დეპარტამენტისაგან ამ ერთი შენობიდან მეორე შენობაში საკონსულოს გადატანაზე. სპეციალური ხანგრძლივი პროცედურა იყო და როცა მე მას უთხარო, იცი რა, ეს შეუძლებელია ერთ თვეში მოხდეს, მან პირდაპირ დაუთხარო, მე ამას დაჭირდება 2-3 თვე და მე მზადთა ვარ რომ ამ ეს პროცესი გავაგრძელო, მაგრამ მეთქა რომ 2-3 თვის მერე ძალიან გვიანი იქნება. ზუსტად იმიტომ, რომ ეს ლაპარაკი ჩვენ შორის შედგა აპრილის დასაწყისში. და აპრილის ბოლოს სააკაშვილს ჰქონდა დაგეგმილი აფხაზეთში სამხედრო მოქმედებების დაწყება, რაც რა თქმა უნდა გაართულებდა რუსულ-ქართულ ურთიერთობებს, ეს სულად მოსალოდნელი იყო და ამიტომ შარანგიები იმ წილს, რომლის გაყიდვასაც აპირებდნენ იმ მომენტში, ალბათ ვერ მიიღებდნენ. საუბარი მიდის რამდენიმე ათეულ მილიონზე, რომელიც შეიძლება მათ მიიღოთ და ბუნებრივია, რომ ეს ინტერესები ესეთი სისწრაფით ამ საკითხის გადაწყვეტა იყო სააკაშვილის ინტერესები. როგორ შენდება ფინანსური პირამიდა, რა ხერხი გამოიყენება დაინტერესებული პირებისთვის კვალის ასარევად და როგორ ხდება კომპანიების რეალური მფლობელების დადგენა? რა აკავშირებს რეზო შარანგიას 80 მილიონიან პროექტთან? გასულ წელს მერიის მიერ გამოცხადებულ კონკურსში, რომლითაც თბილისი 5 ლოტად დაიყო, ყველაზე მსხვილი ლოტების მფლობელი შეფასა თბილ ლაინი გახდა, რომელმაც ვაკე საბურთალოსა და კლდანი ნაძალადევის რაიონის სამარშრუტო ხაზების განკარგვის უფლება მიიღო. ძველი თბილისი დიდგორის რაიონში ტენდერი შეფასა კაპიტალ გრუპმა მოიგო. დიდუბე ჩუღურეთის რაიონი შეფასა თბილ ქარმა მოიგო, ხოლო ისანი სამგორის რაიონში გამარჯვებულად შეფასა ფაბლიკ ქარი დასახელდა. კაპიტალ გრუპის 100%-იანი წილი სოხუმელ ნოდარ გიგინეიშვილს ეკუთვნის. მერიის ტენდერში გამარჯვებული კომპანია ფაბლიკ ქარი ოჩამჩირელმა ხვიჩა სექანიამ 2010 წლის 17 დეკემბერს დააარსა და ის 100%-იანი წილის მფლობელია. ამასთან კომპანია GMC-ის მფლობელობაში არსებული შეფასა რესტორანი ქალაქურის დირექტორი 20 დეკემბერს თანხმობას აცხადებს, რომ მის საკუთრებაში არსებულ ფართზე განთავსდეს შეფასა ფაბლიკ ქარი. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით 2010 წლის 17 დეკემბერსაა დაარსებული ტენდერში გამარჯვებული კიდევ ერთი კომპანია, შეფასა თბილ ლაინი. 100%-იანი წილი ოჩამჩირელ გია გაგოშიძეს ეკუთვნის. იმავე დღეს 17 დეკემბერს რესტორნის ძველი სახლის დირექტორი ნიკოლოზ მამაგეიშვილი ხელს აწერს დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც ის თანახმაა მის საკუთრებაში არსებულ ფართში განთავსდეს შეფასა თბილ ლაინი. კიდევ ერთი გამარჯვებული კომპანია შეფასა თბილ ქარი 2011 წლის 4 იანვარს ოჩამჩირელმა თენგიზ ალფენიძემ დააარსა და ისიც 100%-იანი წილის მფლობელია, ხოლო GMC ჯგუფის კუთვნილი შეფასა რესტორნის ძველი სახლის დირექტორი ნიკოლოზ მამაგეიშვილი თანხმობას აცხადებს, რომ მის საკუთრებაში არსებულ ფართზე განთავსდეს შეფასა თბილ ქარი. ფაბლიკ ქარის მფლობელი ხვიჩა სექანია ამავე დროს შეფასა თბილისი პარკინგის დირექტორია, რომელიც მარჯანიშვილის 6-ში მდებარეობს და რომელიც თბილისის მერიის მიერაა დაარსებული. თბილისი პარკინგი პარკირებისთვის დაწესებული გადასახადების მოკრებას აწარმოებს. სექანია იმავდროულად ყოფილი მუნიციპალური კომპანია მუშტაიდის პარკის დირექტორიცაა. კაპიტალ გრუპის მფლობელი ნოდარ გიგინეიშვილი კი 2010 წლის 20 დეკემბრის საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით GMC ჯგუფის მეწილეა. კერძოდ GMC ჰოლდინგი ფლობს აქციათა 65%-ს, სააქციო საზოგადოება საქართველოს სახალხო ბანკის 20%-ს, ხოლო გიგინეიშვილი კი 14%-ს. რაც შეეხება გაგოშიძეს, რომელიც ტენდერის შემდეგ ყველაზე მსხვილ ორ ლოტს ფლობს ვაკე საბურთალოსა და გლდანი ნაძალადების რაიონებში, გარდა ამისა ის თბილაინის დირექტორიცაა. იმავდროულად კომპანია GMC-ს საწყობის დამფუძნებელი და დირექტორია. გაგოშიძე 2008 წლის 3 დეკემბრიდან შეფასა GMC-ს საწყობის ერთპიროვნული ხელმძღვანელია. წილის 100%-იანი მფლობელი კი GMC ჯგუფია. GMC-ს საწყობი ძველ თბილისში რესტორანი ძველი სახლის ტერიტორიაზე მდებარეობს. გაგოშიძის სახელი კიდევ ერთ დოკუმენტში ფიგურირებს. უძრავი ქონება დიდუბეს შეეცვალა სახელწოდება და სპორტულ ეზოდ გადაკეთდა. მას გადაეცა უსასყიდლოდ უზურფუქტის ფორმით 1500 კვადრატული მეტრის ფართი ყაზბეგის გამზირზე, პარკის ტერიტორია, რომლის ღირებულება 775,750 ლარია. საქალაქო სამსახურის უფროსა ვალერიან გვათუამ 2010 წლის 3 მარტს სპორტული ეზოს დირექტორად სწორედ გია გაგოშიძე დანიშნა. 100%-იანი წილის მფლობელი თბილისის მერია რჩება. თუმცა იმავე წლის 23 ივნისს გაგოშიძე სპორტული ეზოს 100%-იან წილს 35 წლიანი მართვის უფლებით ფიზიკურ პირს, თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობ რევაზ შარანგიას მეგობარს და ბიზნეს პარტნიორს ხვიჩა მაგაცარიას გადასცემს. მაგაცარიაც წარმოშობით ოჯამშირედანაა. მიუხედავად იმისა, რომ ფართის 100%-იანი წილის მფლობელი კვლავ თბილისის მერია რჩება, ამ ტერიტორიაზე მაგაცარიამ საკუთარი სასახლის მშენებლობა დაიწყო. ხვიჩა მაგაცარია GMC ჯგუფის ერთ-ერთი დამფუძნებელია. გია გაგოშიძე GMC-ს საწყობის დირექტორია, რომლის GMC ჯგუფის დაქვემდებარებაშია. აქ საუბარი არის 35-მდე იურიდიულ პირზე, რომლის საშუალებითაც ოპერირებენ ეს ორგანიზაციები. ზოგჯერ პირდაპირ მათი სახელებით, მაგრამ გაცილებით უფრო მაღალი საფრთხის მატარებელი არის ის ფირმები, სადაც მათი სახელები პირდაპირ არ წერია და შეგვიძლია არაპირდაპირ მივიდეთ. ხო, აი სამარშრუტო ტაქსების ამბავი კარგი მაგალითია, იმიტომ რომ იქ ამ ოთხი ფირმის, ვინც მოიგო ბრჭყალებში ეს ტენდერი, არც ერთის დოკუმენტაციაში თქვენ არც ჩარანგიას და არც მაკაცარია არ გვხვდებათ. თუმცა ადვილია ამ კავშირის დადასტურება. და ჩვენ ვნახეთ, რომ სწორედ სხვა სახელებზე, სხვა ადამიანებზე რეგისტრირებული ფირმების საშუალებით მიიღეს მათ ეს მონოპოლიური ექსკლუზივი, ხო? ასეთი მაგალითები სავარაუდოდ ბევრია და საზოგადოებამ და ჩვენ ჯერ კიდევ ყველაფერი ბოლომდე არ ვიცით, სადამდე მიდის მათი კვალი. თორე იქ სადაც პირდაპირ ჩანან, იქ ადვილია მარტივია, რა თქმა უნდა, ვნახავთ და უცბად გავერკვევით რა მოხდა ამ კონკრეტულ ტრანზაქციებში. რევაზ შარანგიას ძმა მერაბ შარანგია ბილაინის ერთ-ერთი მეწილე და ბილაინის ქართული წარმომადგენლობის მობიტელის გენერალური დირექტორის მოადგილეა. ის რესტორან ქალაქურის, რომელიც ასევე GMC ჯგუფის საკუთრებაა და დეზერტირების ბაზრის ტერიტორიაზე მშენებარე ერთ-ერთი კომპლექსის მებადრონეა. არის სახალხო აფთიაქი, რომლის მმართველის პოსტი რევაზ შარანგიას ახლო მეგობარს ვალერი კვარაცხელიას უკავია. აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის თავმჯდომარე შარანგიას ქვისლის ძმაა. მისია ფეხბურთი ფედერაციის პრეზიდენტად რეზო შარანგიას ნიშნავდნენ, თუმცა მისი აქტიური წინააღმდეგობის გამო ეს თანამდებობა ასევე მის მეგობარს ზვიად სიჭინავას ერგო. შარანგიას საკუთარი პერსონის აფიშირებას ერიდება. ბათუმის ინტურისტი. აქ მეგობრობას ისევ კიევის უნივერსიტეტში მივღავათ და გია ყარამანიშვილის და შარანგიების ნათესაურ კავშირამდე. რეზო შარანგიას უმცროს ძმას შოთა შარანგიას, რომელიც ვარშალომიძის ახლო მეგობარია, აჭარის მთავრობაში ერთ-ერთი მთავარი ძალოვანი პოსტი ეკავა. ახლა პრეზიდენტ სააკაშვილის ადმინისტრაციის უსაფრთხოებას ხელმძღვანელობს. არჩილ გეგენავა, ვანო ჩხარტიშვილი, კახა დამენია, რომან ფიფია, ანგარიშები კვიპროსზე, სეიშელებზე, ლონდონში, შვეიცარიაში, სინგაპურში, კავშირი ცნობილ აფხაზ საბჭოთა ფეხბურთელთან და ბიზნესმენთან, ახიკ ცვებასთან და გაყიდულ საფეხბურთო თამაშებთან. ყველაფერი ეს ერთ ადამიანამდე მიდის. რეზო შარანგია, სააკაშვილთან დაახლოებული ბიზნესმენი სახელდება ზემოთ ჩამოთვლილი ყველა პოლიტიკური და ბიზნეს გარიგების იდეის ავტორად. ეს არის პოლიტიკური ბიზნესის პირამიდა, რომლის რეალური მფლობელების დადგენა, კვალის ბოლომდე მიყოლა, მფარველების პირდაპირ სისხლის სამართლის დანაშაულში ბრალდება გამორიცხულია. ყველა კანონი ბიზნესისთვის იწერება. ეს არის ის დოკუმენტური და სიტყვიერი მასალა, რისი მოპოვებაც რევაზ შარანგიას ანატომიის შესადგენად მოვახერხეთ. მისი გარემოცვის წევრები ჟურნალისტებთან მხოლოდ ჩუმად საუბარს სჭირდებიან წყაროს კონფიდენციალობის დაცვის პირობით. რა თქმა უნდა, ყველა ზემოთ დასახელებულ კომპანიაში შარანგია 100%-იანი წლის მფლობელი ვერ იქნება, თუმცა ფაქტია, რომ დანარჩენ წილს ზედმეტად ნაციონალური სახე აქვს. ამ ქვეყანაში კი ყველაფერი ნაციონალური ერთადერთ ადამიანს აბარია. უსარგებლოა იმის თქმა, რომ უნდა ვაკეთოთ ის, რაც შეგვიძლია. უნდა ვაკეთოთ ის, რაც საჭიროა. უინსტონ ჩერჩილი.